დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი საქართველოში C ჰეპატიტის კონტროლის საკითხებზე საერთაშორისო სამუშაო შეხვედრას მართავს. Მოგხსენებათ, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ საჯარო სამინისტროს სამინისტროსთან ერთად 2003 წლის ბოლოდან დაიწყო მნიშვნელოვანი პროგრამა C ჰეპატიტის მკურნალობის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. აღნიშნული მიმდინარე ინტერესი გაიზარდა ქვეყანაში მიმდინარე პროგრამებთან დაკავშირებით და დღეს ჩვენ გვაქვს შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან, ემორის და ბოსტონის უნივერსიტეტებთან და იგებება C ჰეპატიტის აღმოფხვრის ან ელიმინაციის გაუწიანი გეგმის კონკრეტულ ღონისძიებებზე შეთანხმება. Როდესაც სკრინინგი დასრულდება მთლიანად, გვექნება აბსოლუტურად ზუსტი მონაცემები. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მკურნალობაში ჩართვაზე გადაწყვეტილებას იღებს ექიმთა კომიტეტი და არა სამინისტროს რომელიმე თანამდებობის პირი და პროგრამა ხორციელდება საჯელასრულების ყველა დაწესებულებაში, ამიტომ მასში ჩართვისთვის პატიმარს რომელიმე კონკრეტულ დაწესებულებაში გადასვლა არ მოუწევს. 160-დან 200 მილიონ ადამიანამდეა ინფიცირებული C ჰეპატიტის ვირუსით. Და ეს კონფერენცია სამუშაო ასეთი სამეცნიერო კონფერენცია, რომელსაც ორგანიზაციას უწევს ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრი ატლანტიდან და ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი. საკითხი ეხება როგორც C ჰეპატიტის გავრცელების შესწავლას და მასთან ერთად შემუშავებულია ძალიან სერიოზული პროტოკოლი და წელს იმედი მაქვს, რომ ეს კვლევა ქვეყანაში ჩატარდება და გვექნება ჭეშმარიტებასთან მიახლოებული და ალბათ ზუსტი ციფრები, თუ როგორია C ჰეპატიტის ვირუსის გავრცელება საქართველოს პოპულაციაში.